მოგესალმებით, ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება. Მე მისი წამყვანი ნიკოლოზ ჯავანაძე დღეს შემოგთავაზებთ იმ აქტუალურ თემებს, რომელიც დღეს ასერიკად გვაწუხებს. Საქართველოში სახელმწიფო გადატრიალება ვერ შედგა და ჩვენ ვიხილეთ კადრები, რომელიც მათ მთელი საქართველო და მთელი მსოფლიო ჩეზარა, იმიტომ რომ სააკაშვილმა ბოლო უშვერი სიტყვებით ლანძღა უცხოელები იმის გამო, რომ ისინი მხარს არ უჭერენ მას და ეს მე მგონი ჩვენმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ დიპლომატებმა უნდა მიაწოდონ იან კელის ამერიკის ადმინისტრაციას, რათა შემდგომ მათ შესაბამისი განცხადებები გააკეთონ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ და ვისთან და რასთან აქვს საქმე მათ, იმიტომ რომ მე არ ვიცი ხა პიროვნება, რომელიც სახელმწიფო გადატრიალებას ამზადებს ქვეყანაში, თან გასათვალისწინებელია, რომ ეს პიროვნება ამჟამად არის უცხო ქვეყნის, ჩვენი მეგობარი ქვეყნის თანამდებობის პირი, არცეც სამართლებრივ ნორმაში აშდება ყველაფერი ეს. Ჩვენ ისედაც კარგად ვიცოდით, რომ ესენი სახელმწიფო გადატრიალებისთვის ემზადებოდნენ. გახსოვთ ალბათ არაერთი ჩვენი პუბლიკაციები უფლებადამცველთა გაერთიანების, არაერთი პრესკონფერენცია, რომ იარაღებს იმარჯვებენ, რომ ბოევიკები შემოყავთ, რომ მზადდება გარკვეული დაპირისპირება, მაგრამ ამას გარკვეულწილად ჰქონდა ისეთი ეფექტი, რომ ნუ ესეც რაც არიქდება და საზოგადოებაც ამას ბოლომდე ვერ იჯერებდა. ეს გარკვეულწილად გავს იმ აი ციხის ცნობილ კადრებთან დაკავშირებულ ინფორმაციებს, სადაც გახსოვთ ალბათ, რომ მედიაშიც, ტელევიზიაშიც ყოველთვის იწერებოდა, რომ გაუპატიურებები ხდებოდა, მაგრამ სანამ საზოგადოებამ არ ნახა ეს ყველაფერი, მანამ ჩვენ ეს ვერ დავიჭერეთ. ისე მოხდა ეხლაც, ანუ სანამ არ დავიხილეთ ჩვენ ეს ყველაფერი, მანამდე საზოგადოებას გარკვეული ნიჰილიზმი და გარკვეული უნდობლობა ჰქონდა, ნუ გარკვეულ წრებს. ეხლა აი ამ სიტუაციას დღეს, რაც დღეს ქვეყანაში ხდება და რა პოზიციასაც აფიქსირებს დღეს რუსთავიორი და პოლიტიკური სპექტრი, აი შეესადავება ძალიან კარგად ნოდარ დუმბაძის ნათქვამი, რომელსაც მე ვთხოვ ჩვენს პროდიუსერებს პირველი ვიდეო გაუშვან და თქვენ თვითონ ნახავთ, რაზეც გვაქვს საუბარი. როგორ არა, მომიპარავდა ერთ ასეთ ყურდობას, კარგი შედეგიც მოყვა. მახსოვს, თხილი მოიპარე კოლმურნეობის ბახში და მეველემ დამინახა და გამომეკიდა, რაც დამიჭერდა, მოხუცი იყო და მე ახალგაზრდა. კარგი კეცი, საღამოს კანტორაზე დამიბარეს თავმჯდომარემ და მითხრა თხილს რატო იპარავდი, მეველეც იქებ. სასტიკი ვარ ეუთხარი, რომ არ მომიპარავს მითხი და მეველე განსაკუთრებული მეყურებდა. და მეუთხარი, ეს მოხუცია ალბათ და ეჩუმა ეჩენა ვიყავი მეთქი და გამომიშეს და გზაში დამეწია მეველე და მითხრა, რომ შილო ნოდარო, ადამიანს აქვს შუბლის ძარღვიო. ის რომ გაუწყდებაო, მერეო, იოლია ძალიან ცხოვრებაო და ნუ გაიწყვიტავ მაგ შუბლის ძარღვსო და ნუ დაიწყებ თავიდანო, ნუ გაიოლებ ცხოვრებასო. თხოვა ესა და ეს როგორც ერთ-ერთი მცნება სახარების ისე დარჩა ჩემ ცხოვრებაში და ვცდილობ, რომ ის ნამუსის ძარღვი, შუბლის ძარღვი აღარ გავიწყვეტო არასდროს. Სწორედ შუბგაწყვეტილი საზოგადოება, შუბგაწყვეტილი ტელეკომპანიის მესვეურებს ხედავ ჩვენ დღეს ყველა დღე. აი ამის შემდგომ, როდესაც იმ ტელევიზიის ჟურნალისტებმა ნახეს, თუ როგორ იქნება, როგორ არის გამოყენებული მათ ტელეკომპანია, მე ნამდვილად მეგონა დღეს 12 საათიან კურიერში, ან უფრო მოგვიანებით გააკეთებდნენ განცხადებას და დატოვებდნენ ისინი ტელეკომპანიას, გაემიჯნებოდნენ ნიკა გვარამიას, რომელსაც სურვილი აქვს, რომ დღეს გადატრიალება მოახდინოს. დღეს რაღაცა პერეფრაზირება ხდება, რაღაცა ფრაზების, რომ ეს რაღაც სიტყვების თამაშიო. ჩვენ გარკვევით მოვისმინეთ, რომ ესენი იმ თავის განცხადებებში და იმ საუბრებში არაერთხელ ახსენებენ, რომ უნდა გავარდეს იარაღი, უნდა მოიყვანოთ ბოევიკები, უნდა წავიდეთ ესკალაციაზე, რევოლუციურ სცენარზე. მეტი რა არის? დანაშაულის მცდელობა, დანაშაულის მომზადება და განსაკუთრებით ძიმე დანაშაულის მომზადება და მცდელობა დანაშაულისა არის სისხლის სამართლის კოდექსით დასჯადი ქმედება. და გუშინ იყო აღმაშფოთებელი იმ პატივცემული ასოების განცხადებები საიაზე, სამართლიანი არჩევნების და რიგი პოლიტიკოსების განცხადება, სადაც ისინი საუბრობენ, რომ აი ეს წარმომავლობაა გასაკვირი და თუკი ჩვენ არის კანონიერად მოპოვებული ეს მტკიცებულება, ბრალს ვერ წაუყენებ თურმე ამ ადამიანებს. ესენი მეგობრებო არ არიან იურისტები და სამწუხაროდ ჩვენ ტოკ-შოუებშიც
ძირითადად იწვევენ იმ ადამიანებს, ვისაც არავითარი შეხება არ აქვს სამართლებრივ საკითხთან. თქვათ და ჯერ ერთიც ეს ხელისუფლებას, ესე იგი, არ მოუპოვებია ეს კანონიერი გზით ეს მასალები, ხო? ყველა დაადასტურა უკლები ყველა მხარემ, რომ ეს არის მათი საუბარი. როდესაც პიროვნება იკითხება მოწმის სახით და ის აღიარებს ამ ყველაფერს, უკვე ამას მტკიცებულების სახე სიძენს ეს მისი ჩვენება. და გამოდის, რომ ის, რაც ას იტყვის მოწმის საკითხვაში, უკვე მას აქვს მტკიცებულების სახე. ამასთან ერთად კარგად გაიხსენეთ, რომ 11 საათზე ბრიფინგზე უშიშროების სამსახურმა მოსთხოვა უკრაინელებს გადმოეცათ ეს ფირები, რომელზეც ჩატარდება ექსპერტიზა და შემდგომში სასამართლოში, ანუ პროკურატურა შეუძლია ეს მტკიცებას დაურთოს საქმეს და სასამართლომ რომ წარ დაურთოს ეს და არცნოს მტკიცებულებად, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენება ითვლება მტკიცებულებად. გვარამია და ბოკერია, როდესაც მოწმის დაკითხვაში და შემდგომ ალბათ ბრალდებულის დაკითხვაში იტყვიან იმას, რომ დიახ, ჩვენ ეს თქვით, ეს გავიმეორებ, ამას უკვე მტკიცებულების სახეა. და ამ ეს მინდა გაიგონოს ნაცრიშვილმა და ლომჯარიამ და სხვებმა, რომლებიც საუბრობენ რაღაც სისულელებს და სამწუხაროდ საზოგადოება შეცდომას შეყავთ. და ბურთი და მოედანი დღეს მათ აქვს დათმობილი. მე ისე რა მიკვირს, რომ ის ტელეკომპანიები რაღაცა, რომლებიც არ ითვლებიან ნაციონალური მოძრაობის ზეგავლენის ქვეშ ყოფ ტელევიზიებად, მათ მაინც მოიწვიონ, მე არ მაქვს საუბარი, რომ გინდა თუ არა ჩვენ მოგვიწვიონ, ისეთი ხალხი მოიწვიონ, ვინც სამართლებრივ შეფასებას გააკეთებს. დღეს რაღაცა ტელეკომპანიები, რომლებიც არ ითვლებიან ნაციონალური მოძრაობის ზეგავლენის ქვეშ ყოფ ტელევიზიებად, ძალიან წააგავენ იმ ტელევიზიებს, რომლებიც ზუსტად გავლენის ქვეშ არიან, იმიტომ რომ იგივე ხალხი მიდის იმ ტელევიზიებში და იგივე ხალხი არის ყველგან. და დღეს არის მართლაც ეს შუბ გაწყვეტილობის, მე აი ეს ფრაზა და ეს ვიდეოც, იმიტომ დღეს მოგასმენინეთ, რომ ნოდარ დუმბაძის არ იყოს. აი მეტი რაღა უნდა ნახოთ ქვედალოცულებო, რომ გადაწყვეტილება მიიღოთ. აქამდეც ხო ვამბობდით, რომ ამ კონცერტებს იყენებდნენ სწორედ იმიტომ, რომ ხალხი მოეზიდა და ეს ხალხი გამოეყენებინათ არეულობისთვის და აი ჩვენ იმ ვიდეოებში, რომელიც ახლა ჩვენ შეგნებულად დრო არ წავიღეთ, ჩვენი გადაცემის ფორმატის დრო არ წავიღეთ, თქვენ ყველა მოისმინეთ ის ჩვენებები, სადაც საუბარია კონცერტებზე, რომელიც მოსული ხალხი აუცილებლად იქნებოდა გამოყენებული არეულობისთვის. აი მეტი რა უნდა მოისმინო თქვენ? აი მე მოგიწოდებთ იმ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს, რომლებიც მართლა უკვე 300 და 400-ს აღარ ახართ უკვე, და იმ რუსთავი ორი ჟურნალისტებს მე მოწოდება გავაკეთე. თქვენ თუ გინათ მედიაში დარჩენა და საერთოდ ჟურნალისტობა, არაქ ცხვენიათ ვისთან გეხართ? გახართ იმ ხალხთა, ვისაც გადატრიალება უნდა. და მე ლაპარაკობენ რაღაც ეს ფარულად მოპოვებული ის არის კადრები და რაღაცო. არაქ ცხვენიათ? ეს არის აი შუბ გარკვეულ ამათ უკვე აი ბოდიშ და მართლა რო თოფი გავარდეს იტყვიან, რომ ნუ რა მოხდა, ეს არაფერი არ არის. მე ეს ცოტა გამიგზელდა შესავალი და მინდა რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი წარმოადგინო ბატონი მამუკა ტუსკაძე, კოალიცია უფლებადამცველის ხელმძღვანელი. დღეს ბატონი მამუკა ჩვენ შეგნებულად მოვიწვიეთ, იმიტომ რომ მე და მამუკა გახდით პრეზიდენტთან შეხვედრაზე, რომელიც შედგა გუშინ. სამწუხაროდ ჩვენ ეს თემა უკვე მეორე და მესამე რიგში გადავიდა და აღარავის არ ახსოვს იმ თემის აქტუალიზაცია და იმ თემასთან დაკავშირებით ინფორმაცია, იმიტომ რომ ისეთი რაღაცები მოხდა ქვეყანაში, რომ უკვე ეს დაიჭრა ეს საკითხი, მაგრამ თუმცა ამ საკითხს ჩვენ აუცილებლად შევეხებით და მინდა რომ გითხრათ, რომ ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ძალიან სკანდალური და საინტერესო განცხადებები გაკეთა მარგველაშვილის მხრიდან. მადლობა მამუკა. პირველ რიგში თქვენი შეფასება აი ამ კადრებთან დაკავშირებით და მე აი ამ შეხვედრაზე თქვენი პოზიცია იქნებ გითხრა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მართლაც აღმაშფოთებელია ის ფაქტი, რაც გუშინ მას შემდეგ, რაც ჩვენ პრეზიდენტიდან გამოვედით და ამიტომ ის ჩვენი შეხვედრის იმხელა მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო პრეზიდენტთან, მართლა უფრო მეტი მნიშვნელობა შეიძინა იმ სკანდალურმა ვიდეო მასალამ და ფარულმა ჩანაწერებმა, რომელიც გამოქვეყნდა. სხვა არაფერი, 315 მუხლი, ცოტა ადრესს ვფიქრობ, რომ უნდა დაწყებულიყო გამოძიება ამ მუხლით და შემდეგ მტკიცებულების მოპოვების დროს და დევნის დაწყების დროს პროკურატურას ესეთი სახის მტკიცებულები შემდეგ უფრო გამოადგებოდა, რომ მეტი ადრე ქონდა და დაწყებით, რომ აშკარა ნიშნები მას შემდეგ, რაც მათ დაიწყეს თითქოს და კონცერტების ფორმით რაღაც ხალხის მობილიზაცია და ამით ისინი ამოწევდნენ იმ რესურსს, თუ რა შეიძლებოდა მასა გამოსულიყო და
თან ამ დროს იციან იმ რეჟიმის იმ რაღაცა ინსტრუქციები თითქოს ხელმძღვანელები სააკაშვილის მიერ მოწოდებული თუ ადეიშვილის დამპალტვინში მაგრამ ინსტრუქციები იყო რომ ეს მოკალიც დედა ცემეთ გვარამია რაღაცა გმირო წინა რამოდენიმე დღის უკან გამოქვეყნებული გაგრძელება იყო ეს და მე მართლა მინდა შეუუეთეს შენს პათოს თქვენს პათოს იმ ჟურნალისტებთან დაკავშირებით კაცო როგორ შეიძლება რომლებიც აი თვით თავად მათს მიაყენენ შეურაცხყოფა იმ სააკაშვილ მაგრამ არ ვიცი ალბათ აგუე რაღაცა შიშის შეიქ სიყვარულსა სინდრომი არის ალბათ იმდანაც ეშინიათ სააკაშვილის და მისი რაღაცა არსებობს საში რაღაცის ეშინიათ აშკარა არის იმიტომ რომ ერთის მხრივ მართლა შეიძლებოდა დღეს გამოსულიყო და რაღაცნაირად გამიჯნულიყო ან დაეგმოთ მაინც ის საუბრის თუნდაც ჯერ არა ავთენტურობის დადასტურებამდეც კი მათ შეეძლოთ რაღაცა კონდები გამოიჯნენ გამიჯნენ ძალადობას მაგრამ აქ საუბარი იყო დატოვებას ტელევიზორზე რა თქმა უნდა ეხლა მათი გააკეთეს განცხადება ვემიჯნები თუ მაგრამ ეს არ არის გამიჯნა შენ ეხლა დამნაშავეებთან რომ კლავაც აგძელებ მუშაობას აქ არის უკვე ის რომ ეს უკვე გამიჯნა აღარ არის ეხლა იძახი რომ ის დამნაშავეა და თურჩები იქა ეგ უკვე გამიჯნა აღარ არის უნდა წამოხვიდე იქიდან იმიტომ რომ ის პოლიტიკა რომელსაც ატარებს გვარამია ეს არის სახელმწიფო გადატრიალებისკენ მოწოდებები თან თავი ამას წინა ინტერვიუში ღიათ აღიარა გვარამია რომ ის არ იყო ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური როგორც პოლიტიკური ორგანიზაციის მხარდამჭერი ტელევიზიის შეფი და ეს ცოტას არნიშნავდა ხო რომ ტელევიზია არის პრესამსახური ჩეულებრივად ეხლა რუსთავი იორი ნაციონალური მოძრაობის და აშკარად მუშაობდა ამიტომ პრესამსახურს ამხელა ლეგიტიმაცია არ უნდა ქონოდა სახელმწიფოს მხრიდან იგივე მაუზის რა ქვია მარეგულირებელი კომისია ცოტა სხვანაირად უნდა უყურებდეს ამ ყველაფერს რომ ყველაფრის თქმა ეთერით რასაც გვარამი აკეთებდა და მოუწოდებდა პირდაპირ მოდიოდა პროვოკაციაზე და ეს მართლა ერთიერთი კავშირია გუშინ გამოქვეყნებული ჩანაწერები და გვარამიას ინტერვიუებიდან და ბრიფინგებიდან გამოს რომ ჩვენ არ შევეგუებთ არ აღსრულება არ აინტერესებს აღსრულება რა გადაწყვეტილება და მიიღოს ურთმელიძე მოსამართლემ მოსამართლე ურთმელიძე ყველაფერს შევას ანუ ყველაფერზე მიდიოდა უარ ეს იყო რა ვიცი პირდაპირ პროვოკაცია ბატონო მამუკა სანამ მეორე შეკითხვაზე გასცემდით პასუხს ან პრეზიდენტთან შეხვედრასთან დაკავშირებით მე მინა საზოგადოებას ვამცნო რომ 2 ნოემბერს 17 საათზე რუსთაველის თეატრის დიდ დარბაზში შედგება ლაზარეს ეგიდით შეხვედრა ლაზარეს ხელმძღვანელი და თავმჯდომარე გახლავთ ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი და ყველასათვის პატივსაცემი პიროვნება ბატონი რეზო ამაშუკელი და მისი თაოსნობით მისი ძალისხმევით მოხდება ყველა იმ ძალის იქ მისვლა და პოზიციის დაფიქსირება, იმიტომ რომ ეს არის შეხვედრა, რომელზეც ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ ვიტყვით იმას, რაც უკვე დაგროვდა ნამდვილი ხანია და ჩვენი ორგანიზაცია უფლებადამცველთა გაერთიანება უერთდება ამ შეხვედრას და მოგიწოდებ თქვენც რომ შეუერთდეთ ამ შეხვედრას, აქ დასწრება არის უფასო, თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ, შეიძლება ყველა ვერ და შეუძლებელია ყველა ვერ დაეტევა იქ დარბაზში, მაგრამ მეგაფონე იქ იქნება მე გარკვეული მიმღებები, რომელიც აშუალებდა გარეთაც შეგეძლებათ მოსმენა იქ თუ რა და როგორ აგანცხადებები გაკეთდება. შეგახსენებ 2 ნოემბერს 17 საათზე რუსთაველის თეატრის დარბაზში ბატონ რეზო ამაშუკელი თაოსნობით ლაზარე აკეთებს აი ამ შეხვედრას და ჩვენ როგორც გითხარით უერთდებით ამ ორგანიზებას. თქვენ აი ბატონო მამუკა, აი რა შეეხება პრეზიდენტთან შეხვედრას დაუბრუნდებით ამ თემას, რა თქმა უნდა ეს ისეთი თემა, რომელიც ვიდეო ფილმებთან დაკავშირებით და აი ამ სიტუაციასთან. აი პრეზიდენტთან შეხვედრის შედეგად თქვენ დაგჩათ თუ არა შტაბეჭდილება იმისი, რომ საქართველოს პრეზიდენტი რეაგირებს ადეკვატურად მიმდინარე პროცესებზე, იმიტომ რომ იქ ჩვენ მოვისმენთ საკმაოდ ისეთი ცოტა განცხადებები, რომლებიც აქამდე არ მოგვისმენია და სამწუხაროდ ეს კადრების მიღბარჩება ეს განცხადება. არა, პრეზიდენტი რომ არაადეკვატურია ყოველივე, არა მარტო ბოლოს განვითარებულ მომენტებზე, არამედ უკვე წელიწადზე მეტი არის და ის არაადეკვატურად იქცევა ბოლო არჩევის დღიდან პრაქტიკულად მეორე დღიდან და ეს პირველი იქედან თუნდაც რეზიდენციის შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებული საკითხიდან დაწყებული ვიდრე დღემდე ის ჩვეულებრივად არაადეკვატურია სუფთა ფილოსოფიურად გუშინ შეხვედრასთან ცანცახად დადასტურდა ეს იყო სუფთა ფილოსოფოსის რაღაცა ნააზრევი მტკვრის პირა სადღაც წამოწოლილი მდელოზე რომ აი აზროვნებს ისე თითქოს ის არ იყო საქართველოს პრეზიდენტი და იყოს ჩვეულებრივი ანალიტიკოსი ფილოსოფოსი რომელსაც შეუძლია რაღაცა სენსიტიურ თემებზე ისაუბროს უბრალოდ არა და ამ შემთხვევაში ის არის ქვეყნის მთავარსარდალი და ცოტა მეტი პასუხისმგებლობით უნდა ყოფი იყოს იმ განცხადებებთან დაკავშირებით. თქვენთვის რა იყო საყურადღებო მაინც არის? არა, საყურადღებო აშკარად იყო რომ ორმაგი სტანდარტებია, მე ვფიქრობ, თუმცა ჯერჯერობით ღიად არაცხადებს არ განაცხადა გუშინ ამასთან დაკავშირებით ის ნაციონალური მოძრაობის და თქვათ იმ ძალის რომელიც
ასეი ანარქიას და ვთქვათ ასეთ საქმეს ემსახურება ამათი მხარდაჭერა ღიად არ განაცხადა თუმცა აშკარად იკვეთებოდა მისი საუბრიდან რომ სინამდვილეში ვერ იჭერს ჭეშმარიტი რეფერის მსაჯის ასე ვთქვათ ფუნქციას უჭირს ძალიან და ვერ განაცხადა ის რომ თუნდაც ისიც ვერ განაცხადა ვთქვათ ერთი დადებითი რაც შეიძლება ითქვას რომ მას არა აქვს ეხლა იმ ხელა ფუნქციები და ვთქვათ შეიძლებოდა მას ეთქვა რომ ჩემი ფუნქციები ცოტა ვიწრო არის და ვთქვათ პირდაპირ ეთქვა ან თავრობასთან დაკავშირებით რაღაცა ან თუმცა ეს ამის უნარიც არ აღმოაჩინა მე ვფიქრობ რომ ასე თუ გააგზელა სამოქალაქო პროტესტი უფრო მეტი იქნება და მისი სიტყვა უნდა იყოს მაინც გასაგებია რომ აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი არ არის ის მაგრამ არის ქვეყნის თავასარდალი და თავდაცვის სამინისტრო რეალურად და ვთქვათ იგივე გარკვეული ძალები ემორჩილება ხო პრეზიდენტს და მისი სიტყვა საქართველოს პრეზიდენტია თუნდაც სტატუსიც კი უფლებო სტატუსით საკმარისია რომ რაღაცაზე პროცესზე გავლენა იქონიოს მის მიერ ნათქვამი სიტყვა და მთავარს გეტყვით საზოგადოებას ვეტყვით თქვენც იქ იყავით რომ ის ურთმერთის მხრიდან ნათქვამი რომ ხისტი გადაწყვეტლებაო ნუ რაღაცა ბავშვური და ბავშვური ფილოსოფიით უბრალოდ ახსნა რომ ხისტი ენციკლოპედიაში თუმე რაღაცა სხვას ნიშნავს ასეთი რაღაცა ეს იყო დაცინვა ეხლა არაფერი ხო ნუ ხისტი რას ნიშნავს ხისტი შეიძლება მართლა სულხასაბას ამიტებით იქნება მართლა ნიშნავდეს იმას რომ რასაც ნიშნავს თუმცა ჩვენ საზოგადოებაში ხისტი ნიშნავს სწორედ იმას რას მართლა თვითონ ძიგნის ხისტი ხდება თუ არა ხისტი ხა ჩვენ იქ უთხარით კიდევაც პრეზიდენტს და გადაბრალებები მე წულუკიანს გადააბრალა იქ რომ მაგანო ორი დღით ადრე კიდე უფრო სწრაფი გადაწყვეტილებისკენ მოუწოდაო არავის არაფრისთვის არ მოუწოდებია და თვითონაც ნუ მოუწოდებს და ნუ აკეთებს ამას ურთმელიძე არის დამოუკიდებელი პიროვნება ურთმელიძე იმდენი შეძლო რომ კანონი და სამართალი დააყენა მისი ოჯახისე წინ და ეს უკვე საკმარისია იმისთვის ამ კაც ღირსეული ვაშკაცობა ქონია იმისი რომ მიიღოს ღირსეული გადაწყვეტილება. ანუ მამკა ჩვენ უნდა შევახსოვროთ მაყურებელს რომ 25 ორგანიზაცია იყო იქ და ჩვენ მე პირადად დავუსვიკითხა ბატონ პრეზიდენტს რომ რატომ გაქვთ თქვენ ორმაგი სტანდარტი. იქ მე დავაფიქსირე პოზიცია რომ თქვენ რა იმიტომაც აღიქვამენ ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტად არა ქვეყნის პრეზიდენტად რომ მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალებს რაც უნდათ იმას ახმოვარებ და კონკრეტული მაგალითები უთხარი მას. აი როდესაც საუბრობთ რუსთავი ორთან დაკავშირებით რომ რუსთავი ორზე ზეწოლა და ესეც ზეწოლა არ არსებობს ბუნებაში და იმავდროულად როდესაც მართლა ზეწოლა ხორციელდება და თავდასხმა ხორციელდება მაგალითად ასავალ დასავალზე როდესაც მისი ჟურნალისტი გალახეს ორჯერ თავისუფალი ზონის წევრებმა და საქმე უკვე დამთავრებულია და განაჩენიც არსებობს რომ დამტკიცებულია რომ ეს ნაციონალური მოძრაობის ზონდერბრიგადებმა განახორციელეს იგივე ალიას მიმართ გაკეთებული შეტევა სასამართლოს მხრიდან და აი ამაზე გაინტერესებთ რა კითხვა რა პასუხი გასა პრეზიდენტმა მან თქვა რომ მე ამის შესახებ ინფორმაცია არ მქონდა მე ეს არ ვიცოდი ჩვენ ეტყობა ამაზე სამუშაო გვაქვს რომ რაღაც ინფორმაციები არ მოდის ჩვენთან ეხლა ვინმე დაიჯერებს იმას რომ პრეზიდენტმა არ იცოდა ის რომ ერთ-ერთი რეიტინგული გაზეთი რომელსაც ყველაზე მაღალი ტირაჟი აქვს საქართველოში და რომლის ჟურნალისტის გალახვასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა პრემიერმა გააკეთა განცხადება აგრეთვე სხვადასხვა ფრაქციის დეპუტატმა და მედიაში ამის შესახებ დიდი ხანი მუსირებდა პრეზიდენტი იყო გამოქვაბულში და თურმე ეძინა და თქვათ და არ ქონდა მას ინფორმაცია რისთვის უხდით ჩვენ პრეზიდენტის ადმინისტრაციას თანხას რომ ესე იგი პრეზიდენტი საინფორმაციო ვაკუუმში უნდა ვამყოფოთ ფაქტიურად მან ბოდიში მოუხადა გაზეთ ასავალს რომ მე რეაგირება ვერ მოვახდინეო მაგრამ ჩვენ ხო კარგად ხედავთ ყველაფერს რომ ეს იყო უბრალოდ სიტუაცია და გამოძრომის მცდელობა. მან ყველაფერი კარგად იცოდა, ყველაფერი კარგად იცის, მაგრამ ახმოვანებს იმას, რაც უნდა. შემდგომში ჩვენ უთხარით მას, რომ როდესაც ის საუბრობს, რომ მაგალითად ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, რომ აი ზეწოლა სასამართლოზე, მაგალითად ზეწოლა, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს ოჯახი საკონსტიტუციო სასამართლოსთან ხდება აქცია, რატომ არ აქვს პროტესტი მას, როდესაც გამოდიან ტელეკომპანიის ხელმძღვანელები და მოუწოდებენ ანგარიშწორებისკენ, მოუწოდებენ სასამართლოს დაუმორჩილებლობისკენ, რატო ერთხელში ხო შეიძლებოდა ამ ჟურნალისტებისთვის და ტელეკომპანიისთვის მოწოდება გაკეთებულიყო, რომ ესე არ უნდა ემოქმედათ, მაგრამ ამაზე პასუხი რა იყო, არ გაინტერესებ. Ну, ეს ეთყობაო ჩემს სიტყვებს, როგორც უნდა ისე ატრიალებენ. შედალოცილო, ეხლა რას ნიშნავს ატრიალებენ? გამოდი და ოფიციალური განცხადება გააკეთე, ვინ დაგიჭრის მაშინ შენ განცხადებას, ვინმე დაჩეხავს და ამოჭრის? ეს იყო უბრალოდ
გარკვეულწილად და სიტუაციიდან გამოძრობის ძელობა და ბოლოს ჩვენ გვითხარო აი რაღაც რაღაცები არ ვიჩოდა მე მოუწოდებ მას რომ თუ უნდა რაღაც რაღაცები კიდე მეტი გაიგოს ხშირშირად უნდა შეხვდეს მართლა იმ სამოქალაქო საზოგადოებას რომელიც სიმართლეს და ჭეშმარიტებას ხაღადებს და არა იმ ორგანიზაციებს რომლებიც ერთად დგანან ნაციონალურ მოძრაობას და დღესაც ამბობენ იმის შესახებ რომ თურმე სახელმწიფო გადატრიალების ნიშნები არ არსებობს იმ კადრებთან დაკავშირებით რომელიც ვიხილეთ ჩვენ და ჩვენ როდესაც საუბრობთ სახელმწიფო გადატრიალებაზე მარტო ამ ფირებით კი არ ვსაუბრობ როდესაც დანაშაულზე არის საუბარი და როდესაც საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება იქ ერთობლიობაში იხილება ყველაფერი იქ განცხადებები იქ მოწმეთა ჩვენებები თქვენ რა გონიათ ახლა ეს საქმის გამოძიება დაიწყო მხოლოდ ამხოლოდ აი გუშინდელ ფირებთან დაკავშირებით ესე არ არის და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ დასკვნებიც უნდა გაკეთდეს შესაბამისი და პრეზიდენტმა კეთილი უნდა ინებოს მე არ ვიცი ახლა სამზე აკეთებდა ეს განცხადებას და ყველა ფაქტს უნდა შეფასებამისის იქ იმ შეხვედრაზე აი კადრებ სამწუხაროდ მედია არ დაესწრო ამ შეხვედრას ერთ ი დააფიქსირა ეს რომ ჩვენო ნაციონალებს ვემიჩნევით თუ ესო ფაშიზმებიაო რაღაცა იქით აქით მაგრამ ეს განცხადებები დახურულ კარს მიღმა კი არ უნდა კეთდებოდეს ეს უნდა კეთდებოდეს ტელეეთერებით როდესაც ჩვენ ვიხილოთ მისი მართლაც რეალური სურათი იმისა როგორ აღიქვამს მოვლენებს ის ადამიანი და არა ის რომ რაღაცა მხოლოდ ნაციონალების განხმოვალებელი იყოს და ამის მაგალითები გვაქვს ჩვენ დიდი ხანია მობილურით გვიკავშირდება მაყურებელი შეგახსენებთ 2388 ასკუთზე შეგიძლიათ დაგვირეკოთ ამასთან ერთად Skype-ი ორით დაგვიკავშირდეთ გისმენთ გამარჯობა ბატონებო გამარჯობა ერთი კითხვა მაქვს თქვენთან დღეს ქალბატონი წულუკიანი გაუბრძანდა და ესეთი განცხადება გააკეთა რომ სააკაშვილს უნდა მოუხსნათო მოქალაქეობა თქვათ მოუხსენით ეს მოქალაქეობა ხვალგაზეთ მე შევძლებთ უცხო ქვეყნის მოქალაქე დეპორტაცია გაუკეთოთ რაღაცნაირად ჩამოიყვანოთ აქ და გავასამართლოთ ეს ისევ ხვარაცხავს ჩიხონ სააკაშვილის წყალს ჩისკრის წყალს ეს სწორედ მიგაჩნიათ საერთოდ ეს მოქმედება ჯერ უნდა მოვითხოვოთ იქნება მოგცენ დაგვიბრუნონ ის ჩვენი ყოფილი პრეზიდენტი და მე რაც მოვა მე გადაწყვიტოს სასამართლოს და მოგცნა გეთანხმებით იმაში რომ მოქალაქეობის ჩამორთმევა გარკვეულად ცვლის იურიდიულად გარკვეულ ნიუანსებს ამის საკითხში მაგრამ ეს არ არის შემაფერხებელი გარემოება იმისი რომ ის არ წარსდგეს გამოძიების წინაშე იმიტომ რომ მასზე ძებნაა გამოცხადებული მიხედვით იმისა რომ ის უკვე შეიძლება ჯერ ერთ არ ჩამორთმევია ჯერ მაგრამ რომ ჩამოერთვას მოქალაქეობა ეს არავითარ საფუძველს არ შექმნის იმისა რომ მისი გასამართლება შეუძლებელი გახდეს მე ერთი განცხადება მინდა გავაკეთო კიდე ამასაც დაუბრუნდები რომ არ გამბოჩეს რომ ხვალ მეტად მნიშვნელოვანი დღე არის საგარეჯოში და მარტვილში ჩვენ შეგნებულად დღეს ოფიციალურად ღია კონტექსტით ვერ ვისაუბრებ ჩვენს კუთ პოზიციაზე მაგრამ ისედაც კარგად იცით ჩვენ რა პოზიცია გვაქვს არჩევნებთან დაკავშირებით და ვისკენ იხრება ჩვენი არჩევანი მაგრამ ვინაიდან სადამკვირვებლო მისია არის ჩვენი და აქედან გამომდინარე აი ამ ყველაფერზე ესე ხმამაღლა ვერ ვიტყვით ერთ გეტყვით რომ ხვალ ძალიან ბევრი რამ გადაწყვეტება განსაკუთრებით საგარეჯოში და ჩვენი ორგანიზაციები ხვალ დააკვირდებიან ამ საარჩევნო პროცედურას და მოგიწოდებთ ყველა რომ აუცილებლად მიდის საარჩევნო უბნებთან და აუცილებლად გამოხატეთ თქვენი ნება. მიუხედავად იმისა, რომ ეს ერთი და ორი დეპუტატი საკითხი წდება, ამ ერთ-ორ დეპუტატსა ძალიან ბევრი ამის გაკეთება შეუძლია იქ და განსაკუთრებით იმ ადამიანს, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუღდის გასაუბარი მაქვს ირმა ინაშვილზე და სხვებზეც, რომლებსაც შეუძლიათ გარდატეხის შეტანა და მე ვფიქრობ, რომ არ უნდა დავიზაროთ. ჩვენ სამწუხაროდ ტელევიზორთან და ფეისბუქთან ვართ უფრო ისეთი ლომები და რაღაცა როცა ქვეყნის საკითხი წდება, ზოგჯერ თავს ვიკავებ. და ამიტომ არ უნდა დავიზაროთ ხოლმე. ბატონო მამუკა, აი თქვენი შეფასება დღევანდელი აი განცხადებები, როდესაც ისმის პოლიტიკოსების მხრიდან იმის შესახებ, რომ ეს რა არის ხა სიტყვების თამაშია, რომ რა მოხდა მე რაღაცა თქვა. აქ ხო გვარამიას თვითონ არ გამოუხატია პოზიცია და არაფერი არ უთქვია. აი თქვენთვის აი როგორ ფიქრობთ? გამოძიება დღეს მხოლოდ გვარამიას, მხოლოდ სააკაშვილსა და ბოკერიას ირგვლივ უნდა მიმდინარეობს თუ ფართო წრე უნდა იყოს იმ დამნაშავეებსა, რომლებიც აი ამ გადატრიალების ირგვლივ ან ამბოხის ირგვლივ შეიძლება მოვიაზროთ. იმიტომ რომ მე ჩემი აზრით მიმაჩნია რომ აქ ფართო წრე არის, იმიტომ რომ ეს ოთხი კაცი ეს არის და ძალიან ისეთი მცირე რაოდენობა, იმიტომ რომ
აქ უფრო მასშტაბურ რაღაცაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, და ეს მარტო აქ თბილისში და აქ თქვა სააკაშვილისა და მათ შორის საუბრით არ შემოიფარგლებოდა. სავარაუდოდ ადეიშვილის სტამპალი ტვინიც ერია ამ საქმეში და კიდევ სხვების კიდევ უფრო კარგად გამოჩდება, თუმცა ფიქრობ რომ უფრო ზემოთ მიდის საქმე და გარდა ამისა ეს კოზინაცარში ჩაუვარდათ მხოლოდ იმიტომ რომ კიდე სხვები ვთქვათ იგივე მერაბიშვილი და უგულავა და ახალაია აქეთ ზის ციხეში და სწორედ ამიტო ჩაუვარდათ დარწმუნებით შემიძლია ისე ისინი გარეთ ყოფილიყვნენ ალბათ ამას შეძლებდნენ იმიტომ რომ ეს უკვე გუნდი რომელსაც უკვე ერთხელ მოახდინეს რევოლუცია 2003 წელს კიდე შეძლებდნენ რაღაცას გაკეთებას იმ ფონზე როდესაც ხელისუფლების მაღალე შენონებში უშიშრებისა და სხვა სხვა სამსახურებში დარჩენილები და ჩარჩენილები არიან ადამიანები, რომლებიც ერთ სუზი არიან, ქუჩაში გამოვიდნენ და მიშა-მიშა იყვირონ. ამ დროს ქვეყნის უსაფრთხოებაზე უნდა ზრუნავდეს და ამისი კონკრეტული ფაქტებიც დავდე კიდევ მე რამოდენიმე ხნის უკანაც და დღემდე არის. მაგალითად, იგივე აღსრულების პოლიციის შეფი 2007 წლიდან ზონდერბრიგადების ხელმძღვანელი და დღესაც აღსრულების პოლიციის შეფი არის, ვინმე თუხარელი და დღესაც ადამიანებს ცემით არის დაკავებული და თქვათ საშინელებს შადის. და არა, ახაც არაფერი, თითქოს არაფერი. ამიტომ სწორედ ის ეცუზე იყო თუხარელის და მისი რაზმი და კიდევ ძალიან ბევრი ვიღაცები დღესაც აი რომ მომხდარ იყო და კოზინაცარში არ ჩავარდნო და სააკაშვილის და მის ბანდას შეიძლებოდა სუდის სცენარით გამვითარებული ეს მომენტი. ამიტომ გამოძიება მარტო ამაცია უნდა დაიწყოს. აი ამაცია უნდა დაიწყოს ვის ძალაზე, ვისზე დაყნობით აპირებდნენ ესენი ამის გაკეთებას. ეს აღსრულების პოლიციის შეფი იქნებოდა და სხვა და სხვა ისე მაყურებელი გასაშირდება თქო დააფიქსიროთ პოზიცია გისმენთ. გამარჯობათ. ან დასვათ კითხოთ. 2016 წელს არჩევნები მოდის, ხო იქნება. ხო და ეხლა ეს ბოკერიას სააკაშვილის ეს მობილურით ლაპარაკი და რაღაცა მე მგონი სისულელია რა, არსებობს 1000-ნაირი სხვანაირი გზები. თუ მართლა უნდათ რა ის გადატრიალება და რასტიშნავს სისულელია, რასტიშნავს ვერ გავიგე. Ну, აბა როგორ ვერ გავიგე, არ შეიძლება და თქვა საგნერო შეხვდარი შეხვდერიყო და ისე და ესაუბრად და რაღაც რაღა აუცილებლად. ბატონო ჩემო, თვითონ დაადასტურეს ეს შეხვედრა რომ შეხვედრა ეს. კაი, დაადასტურეს, ხო, კაი, ხო მოხდა ეს ყველაფერი და უბრალოდ ეხლა ეს ქართული ოცნება, ხო მე მგონი ერთად შეიმუშავეს ეს გეგმა, გინდათ რუსთავის ორის გარშემო რასატრიალებს და მე მგონი ყველაზე ბევრს რუსთავი ორი ყვირის, ხო დღესა. Da, vin aruzgudav, sat tavisuflebas da arapes da rusavi gori naeri. Dasagebi tkveni pozicia. Nu ekha ragatsa logikashi ar modis tkveni pozicia. Gerot imisa ro qvela chven zars da qvela pozitsias pativsebt ragatsa bodish da logikas tam tsqalatari maqureblis ganxadeba ekha. Adam ekha es itsi ras gavs gushin me usmendi 20-30-ze me mgoni tu ara maestroze tu 20-30-ze gamodio da lasha tuguši rezonans redaktori da saurobda im shezagheb ro kho sheileba es gaqalbebuli იყოსო ეს ფირები ანუ ეს მოს თქვენ დაлоცვილებო ხალხი გამოდის და ლაპარაკობს რომ ჩვენი საუბარია და ჩვენ ვილაპარაკეთო და რატო შეაქვს ლაშატუგუშდ ეხა იმაში რომ ეს რაღაცა გაყალბებულია მე როდესაც საუბრობ იმის შესახებ რომ აქ ფართო წრე არის მე არ გამოვრიცხავ რომ არასამთავრობო ორგანიზაციები საიები მაიები და ვიღაცები ჩართული იყვნენ ამ პროცესებში და მედიაც იყო ჩართული ამ სახელმწიფო გადატრიალებაში როდესაც აი ესეთი განცხადებები გაკეთდა არც ეს ტელეკომპანიაზე სამართლებრივი შეფასება არ გაკეთებულა ამასთან დაკავშირებით ეს როდესაც ჩვენ დანაშ იცი ვახუშტი მენაბდეს და ანანაცვლიშვილს მარტო ნუაკეთებინებთ კომენტარს. გააკეთებინეთ სამართლის სპეციალისტებს, რომლებიც გეტყვიან რომ არ შეიძლება ესეთი სისულელე როგორც თქვა გუშინ ნაცვლიშვილმა რომ თურმე ეს არ არის მტკიცებულება. რა შუაშია კაცი იძახის რომ ჩემი გაკეთებული გაცხადება არის, ხო? და როდესაც ეს მოწმის სახით დაიკითხება და იტყვის უკვე მტკიცებულება და მაგრამ ამას ხო უნდა ჩნდო რომ ვიღაცა მოიწვია და მე ის მიკვირს ეხლა და შეგდებულად არ ვასახელებ იმ ტელეკომპანიის დასახელებას და თქვენს კარგად ხდებით ვიზე მაქვს საუბარი ხო შეიძლება მოიწვიოთ ვიღაცა ვით გაგიმარტავთ ამას და არ შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ საბართ ყველაფერზე საბართლებრივ საკითხზე ეკონომიკაზე ესე იგი პოლიტიკაზე კულტურაზე ხელოვნებაზე მედია ექსპერტები საუბრობდნენ მარტო ქვეყანაში და ხუხაშვილი გუში ეს ბზეთამძელი რომელიც რაღაცა სისულელებს აფქვევდა ეხლა ბოდიშ და დაიდახა რომ რაღაცა ოცნებას უნდა თარბიდის ცუდი საკაკვე და შეიძლება გადაყირავდეს ეს თავრობა გადაშდა ისევ სხვა ნავზე ეხლა იმას რომ იმას იზამს აი ეს ასეთ მე უფრო პატივს ვცემ იმ ადამიანებს ვინც ბოლომდე ერთგული არიან რაღაც იდეის მიუხედავად ის რომ ის მსთარი იდეა ვიდრე აი ესეთი მედროვეები როგორიც ხუხაშვილი არის როგორც კი რაღაცა იყნოსა რომ რაღაც აქ შეიძლება ცუდად განვითარდეს შე უკვე დაიწყო რაღაცა ერთი ადგილის თამაში რა ეს არის უკვე აი შემაშფოთებელი გარემოება და სამწუხაროდ თქვენ სწორად აღნიშნეთ რომ ამ გუნჩიც ასეთი მედროვეები და ერთ
ესეთი ადამიანები შეინიშნება და ეს ხელისუფლებამ კარგად უნდა გაითვალოს ცნობიეროს და მე მგონი ადეკვატური ზომები უნდა იქნას მიღებული ამას. მობილურს გიკავშირდება მაყურებელი, გთხოვთ. ბატონო ნიკო, მოგესალმები დიდი პატივისცემით. ალო. დიახ, დიახ, გისმენთ. ახლა წინა გადაცემაში თქვენი გამოდიოდი და აუცილებლად ინარობიეთ ორი სიტყვით გითხრა. თქვენ აშვი ნაჩვენეთის უსუფაშვილის გამოსვლა რომ ამბობდა ესა ჩვენსა ივანიშვილის არ მო ხალხო ესა არჩევნები მოვიგეთ ნაციონალების ძიძის გამო და არავითარი როლი ამაში არ ხონდა ივანიშვილსო. ეს ადრე გააკეთეთ ეს გამოსვლა, რომ მაშინ ვერ გამოვედი და თქვენ თქვით რომ აი ხალხო ნახეთ აი და არჩევნების ფრაგმენტი. მე მინდა ვიზანიშვილის ივანიშვილს ნახოს ეს ივანიშვილს ნახოს ეს და მოუსმინოს და კიდევ მომალარჩენოზე კოალიციაში არ მოგვივლინოს აკვი ეს ხალხი. ეს მესმის ბატონო შევე მესმის თქვენ რაზეც იძახით ჩვენ მართლაც ვაჩვენეთ ფირი სადაც პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება რომ ისაო რა ქვია ის რომ ჩვენ მოვიგეთ არჩევნებიო იმიტომ უფრო მოვიგეთ რომ ხალხს ნაციონალები არ ნდოდა და არა ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი არ ყოფილა იმდენად თო და ბიძინა ივანიშვილი იმიტომაც აი აქვთ ალერგია პიროვნებაზე რომ ბიძინა ივანიშვილმა მოახდინა უსისხლოდ აი ამ გადატრიალება და ჩვენ კარგად ვხედავთ რომ მისმა გუნდმა მოახერხა ასე უსისხლოდ იმ სახელმწიფო ამბოხი რომელიც იყო დაგეგმილი ჩაფუშვა. დღეს ადრე თუ 300 კაცი მიდიოდა რუსთავი ორის, დღეს 300 კაცი აღარა, იმიტომ ისინიც მიხვდნენ. და ეს არის სექტა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ველოდოთ თუ არა ამ რამდენიმე დღეში დაპატიმრებას გვარამიას, ბოკერიას და სხვა პირებს რომლებიც და შეერთებას ვანოსთან იქ თვითმფილად ჩაიცვალა. ისეთ რა მომენტი არის? ვერც ერთ შემთხვევაში თუ ეს ასე არ მოხდა და ეს მოთავეები და შემდეგ სავარაუდოდ ვისე შეიძლებოდა ესენი დაყნობილი ყოფილიყვნენ. თუ არ განთავისუფლდა სისტემა ამათგან და მე ამათი პოლიტიკური ლიდერები ასე თქვა არ იქნენ დაპატიმრებულები არ შეიძლება იცით აქ მარტო სახელმწიფო გადატრიალებაზე რაღაც ხელისუფლების ხელშეაღებაზე არ არის საუბარი რამდენი მსხვერპლი მოყვებოდა ამ ამბავს რამდენი უდანაშაულო ადამიანის სისხლი დაიღვრებოდა ამ აი ეს უნდა გააცნობიეროს საზოგადოებამ და ამიტომ არავინ არ უნდა დადგეს იქ რომ თქვა გვარამიას შემთხვევა ან ბოკერიასი ან სააკაშვილის უნდა ან კიდე სხვები იმათი ვისაც საკნობი შეიძლება და ამათ მოეხდინა სახელმწიფო გადატრიალება რაც პრაქტიკულად გარდაუვალი იყო რომ არა მართლა ისეთ თვითონ უშიშრებაში შიგნით დაჭიდა თუ შიშრება დარწმუნებით შემიძლია გითხრა რომ არ გასულიყო ინფორმაცია რომ ისინი რომ ამზადებდნენ სპეცოპერაციას და ჩვენ ანუ ხელისუფლების მაღალი ეშენონები უსაფრთხოების სამსახურები უჭიდათ ინფორმაციის შეკავება იმიტომ რომ არა ეხა მამა ერთ რამეში ვერ დაგეთანხმები ხა ამ შემთხვევაში უსაფრთხოების და სახელმწიფო ანუ იმ სამსახურებმა რომლებსაც აქვს ეს ფუნქცია რომ რეალურად ემუშავათ იმაზე რომ რაღაცა ჩაფუშულიყო ეს ამბოხი შესანიშნავად იმუშავეს. თქვენ როგორ გონიათ მართლა რომ რაღაცა ექსესიზე წასულიყო ეს რეაგირება? ჩვენ შეიძლება მართლა უმართავი პროცესები წასულიყო. ისინი ხო პროვოცირებას ახდენენ იმაზე რომ მაგალითად პოლიციას რეაგირება მკაცრად გაეკეთებინა მათი ფედერებს. ცოტა ყველა მათნაბიჯზე ისინი ფლობდნენ ინფორმაციას და ამას ადასტურებდნენ. არა, თუ ფლობდნენ ესე არ მოიქმედებდნენ. იცით რა, მათ უკვე ესე უკვე გაკოტრებდნენ. ეს უკვე არის გაკოტრება, ვერაფერს ვერ ფლობდნენ. უკვე ესენი არის და თავრებულები. უკვე დამთავრდა ეს ისა, უკვე აი არანაირი შანსი ნაციონალურ მოძრაობას ფეხზე დადგომის აღარ აქვს. და არც ტელეკომპანია რუსთავი 2, რომელიც ასევე გეგმავდა გადატრიალებას, ეს არის ჩაფუშული გეგმა. აი რა, ეხა რა ნამუსი თუ დაილაპარაკოს რუსთავი 2-ის ხელმძღვანელობა მის შესახებ დღევანდელი დღის მერე, რომ ჩვენ თავისუფალი მედია ვართ. იმასაც ვერ ილაპარაკებს, რომ პარტიული ტელევიზია ვარ თუ. ჩვენ კანონით აღძარული კი არ არის, კაცო, რომ პარტიული ტელევიზია იყოს. იყოს ნაციონალური მოძრაობის ტელევიზია, მაგრამ ისინი გაცდნენ იმ პარტიულ ტელევიზიების ფარგლებსაც. ტელევიზიამ დააფიქსირა პოზიცია, რომ ისინი აწყობენ სახელმწიფო გადატრიალებას. და ესე იგი, ხაზზე იყო სააკაშვილი და ჩვენ რო საუბრობთ, რომ გვარამიაო რაღაც გვარამიამ რო თქვა, მეო კადრებს ველოდებოდი რაღაცას. გვარამია ამ კადრებს არ ელოდებოდა. გვარამია გახსოვთ რა განცხადებას აკეთებ და ხელი ჩემია ფეხი ჩემიაო. სულ სხვა კაც აქ ხელფეხზე არ იყო საუბარი. ეს იყო განცხადება და სატელეფონო საუბარი, რომელიც ჩვენ ვიხილე. გვარამიას ეშინო და სხვა კადრების გავრცელების, რომელიც აქვს ოდესაში სააკაშვილს, მასზე მაკოპრომიტირებელი და ალბათ თქვენ ხვდებით რაზეც არის საუბარი და აი ამ კადრების გავრცელების ეშინო და გვარამიას. და გვარამია ეხა ერთი რამე ვიცოდეთ, ეხა თლათ ესეთი უტვინოც არ არის. ისიც კარგად ხდება რა ჭაობშია ის, მაგრამ ჩვენ სწორად აღვნიშნეთ.
იგივე ჟურნალისტები, იგივე გვარამია ვერ გამოდიან ამ ჭაობიდან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, ვივარაუდოთ რომ იგივე ამ ჟურნალისტებზე, ამ ხელმძღვანელობაზე, გვარამიაზე, ბოკერიაზე არის კომპრომატები. ნაბიჯი ერთხელ გადადგამენ იქით და აიტვირთება ვიდეო, რომელიც იქნება მათთვის საკმაოდ სერიოზული ზიანის მომტანი. Და დღეს უკვე დღევანდელი გადასახადიდან, ხო, ვერც ერთი ადამიანი ვერ მივა რუსთავიორის ხარდასაჭერად, იმიტომ რომ დღეს იმ კონცერტზეც მისვლა კი, რომელსაც ისინი ჩაატარებენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ადამიანი უჭერს მხარს სახელმწიფო გადატრიალებას, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ იქ ფირებში საუბარი, რომ კონცერტ თურმე რისთვის იყენებდნენ ესენი. ჩვენ და თვითონაც აღი კონცერტებს იყენებდნენ სახელმწიფო გადატრიალებისთვის. და ამაზე როდის საუბრობდი ჩვენ? აი ეს ხალხი იყო. მე არ ვიცი საქართველოს ისტორიაში აი ესეთი ამდენი ესეთი ვიგინდარა და ამდენი მოღალატე თუ არსებობდა, მე არ ვიცოდი რა. და აი ეს ერთხელ დავწმუნდით იმაში ჩვენ, რომ არ შეიძლება პატიობა იმ ადამიანებისა, რომლებმაც ერთხელ ჩაედინეს დანაშაული. და წინა რეჟიმა ნიშნებიც რომ არ იყო, მოკლეს ეგერ კაცი, პატარა კაციშვილი. გადმოვა თქვენთან სიტყვით, ზარი არის და გთხოვთ შეგიძლიათ დააფიქსიროთ პოზიციამ დასვათ კითხვა, გისმენთ? ბატონონიკა გამარჯობათ, მოგესალმებით. ბატონო მამუკა გამარჯობათ. გიორგი ვარ გელაძე უვადმჯავრდებულებიდან, იურისტი განათლებით. ეს მისულ სახელმწიფო გადატრიალების საშიშროება იყო და კარგად იმუშავეს მართლაც სპეცსუშნებმა და ამ საკითხთან დაკავშირებით მოკლედ ვიტყვი, როგორც ყოფილი კაკებეშნიკი და ოფიცერი კაკებესი, რომ როგორც 90-იანებში მოვიპარეთ ქობალია გენერალი და ჩამოვიყვანეთ უკრაინა, ისე უნდა ჩამოვიყვანოთ მიშა საქართველოში და დამთავრდება მთელი პრობლემები, ამ მოისუნთქება და ამაზე უნდა იფიქროს ჩვენმა სპეცსუშნებმა. როგორც გაკეთდა თავის დროზე, მეტი არაფერი გამოსავალი აქ არ არსებობს, იმიტომ რომ უკრაინა თავისინებით არაფერს არ გააკეთებს და არც ევროპა. ეხლა ძალიან მინდა თქვენი ყურადღება ამ საკითხიდან გავამახვილო კიდე ერთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც დღეს მოხდა. ნაციონალების მესვეურები, ეს კორტების ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციის თანამშრომლები გაასამართლეს დღეს რა. და ნუ ეხლა მე თვითონ პოლიციელი ვარ ყოფილი და არავინ იფიქროს, რომ ვიღაცა კრიმინალი რეკავს ციხიდან და რაღაცა შურით ლაპარაკობს. რა უბრალოდ რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. თქვენ იცით, რომ ამ მინისტრის კანონი როცა გამოვიდა, უადო მჯავრდებულების გარდა ყველა შეახეს ის აბსოლუტურად, ხო? და ჩვენ დაგვცინეს 1/4 მოგაგდეთ და დარჩათ იგივე. ამ საკითხზე იცით, რომ დიდი აქციები გქონდა და ბრძოლა გვაქვს დღემდე და ესე იგი პარლამენტში ყველა, ვინც ამ მინისტრის კანონს ხარი დაუჭირა, ფრაქცია რესპუბლიკელების გარდა, მისი თავმჯდომარის მოადგილე ქალბატონი თამარ კორძეა მითხადებს, რომ უადო სასჯელი მიტო არ მოექცა პოლიტიკური რეგულირების ქვეშ ამ მინისტრის კანონით, რომ თქვენს მიმართ განსაკუთრებით ძიმე დანაშაულები არის ინკრიმინირებული და შესაბამისად ამ გამო არ შეგიმცდათ საჯელი 1/4-ით. ეხლა მე მაქვს კითხვა ამ რესპუბლიკელებთან რა. ეს კორტების ოპერაციაში მონაწილე ხალხი არ არის ეს ჯგუფის მიერ წინასწარი შეცნობით რამოდენიმე პირის განზრახულობა სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენები და საზოგადოებისათვის საზოგადოებისთვის მოზღვავებული საშიშროების შექმნელი აქცია, რაც მაგათა გააკეთეს, თვითონ მოსამართლემ უწოდა სისხლიანი ოპერაცია. ა მაგათ როგორ შეეხო ამ მინისტრია, მაგათაც 19 მუხლის მესამე ნაწილით, რაც ჩვენა გვაქვს, ხო, იგივე მუხლით აქვთ, მაგათაც 16 წელი მინიმუმი შეუფარდა სასამართლო და მოაკლეს 1/4 და დაუწეს 12 წლამდე. ეს არის სამართალი და ეს არის სამართლიანობის დამკვიდრება, დავით უსუფაშვილი როგორ გიცხადებს და პარლამენტის ტრიბუნიდან? აი სადინერგება უკვე დისკრიმინაცია და უკანონობა და უსამართლობა, ხალხო, ხელში არის უკვე ამოსული ამ ყველაფრის მოთმენა რა. ასევე ბატონო, არაფერი სიკეთე უადოებს, შეწყალებები არის გადაიკეტა, იმიტომ რომ ოქროპირიძემ და აბულაძემ ნდობა საზოგადოების გამოიყენეს ბოროტა და მათ მიერ ჩადენილი განზრახ დანაშაულების განმეორების შემდეგ უკვე ჩვენსკენ აღარავინ იხედება. უდოს კომისია არის, ერთი წელიწადია კანონის შევაცვლევინე, 15 წლამდე დავაწევინეთ სასჯელი სახის შეცვლა და ერთი წლის განმავლობაში რვა უადოდან არც ეცა გვიყმაყოფილეს შუამდგომლობა მიუხედავად დადებითი დახასიათებისა, 4 უადო ამ მინისტრიდან განთავისუფლდა საერთოდ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე შეგნებულად არ შეგაწყვეტინეთ, თქვენ მილაიდან ციხი და რეკავდით და მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ დღეს ეს თემა არ არის ჩვენი თემა, მაგრამ მილაიდან რეკავდით, აღარ შეგაწყვეტინეთ, დაგითხმეთ რომ და გითხრათ, რომ ჩვენ პრეზიდენტს დაუსვით კითხვა ამ შეწყალებებთან დაკავშირებით, რომელიც არის ფაქტობრივად პოლიტიკური ნიშნით ხდება შეწყალება პიროვნებების და ამაზეც ქონა საუბარი, რომ ესეი არ უნდა მოხდეს და სიმართლე რომ გითხრათ, შემდგომ შეხვედრებზე ამას უფრო მკაცრად დავსვათ ამ საკითხს და სხვა საკითხებსაც, რომელიც თქვენგან ბევრ პატიმარს აღელვებს ციხეში. ბატონო მამა, აი ჩვენ საუბრობდით იმის შესახებ, რომ ქვეყანაში თუ კი ესეთი პროცესები უკვე წავა, შეიძლება უვართო პროცესებში გადაიზარდოს ყველაფერმა. ეხლა ფაქტია, რომ გამოაშკარავდნენ ეს ძალები. ეხლა მე მაინტერესებს,
როდესაც ამ ფოზე აი ესეთი გაცხადებები ისმის, რომ კიდე ეს ხალხი, ეს აი უტიფრა, შუბგაწყვეტილი ადამიანები კიდე რაღაცაზე საუბრობენ, რომ თურმე რაღაცა ყველაფერს გამოსავალს უძებნიან, ალბათ რომ ვიღაცა მოკლან იმას იტყვიან, რომ ეს მიტო მოუკალით, რომ სამშობლოს ჭირდებოდა, ეს მე მოკლავ დედას, მე მოკლავ მამას, თუ კი პარტია მიბრძანებს ამასო, ისე არის ესენი. ალბათ ესენი ყველაფერს, თუ ბიშა უბრძანებს, ყველაფერზე წარსული ხალხია. ეხლა ჩვენ მართლა გვაინტერესებს უკვე აი უკრაინის ხელისუფლება, რომელმაც აი უკვე ჩვენ გვიდებს, ხელის გულზე გვიდებს ეს ფაქტი, ხო? აი ხა რაღა უნდა, ეხლა ჩვენ რომ ვიყოთ უკრაინის ხელა სახელმწიფო, მართლა უკვე ცოტა სხვა რაღაცა შეიძლება გადაიზარდოს, მაგრამ რა ოპსკორ დაუწყებთ ახლა რა და მეგობარი ქვეყანა ესე უნდა იქცეოდეს, როდესაც უცხო ქვეყანა წარმოიდგინეთ საქართველოს ხელისუფლებაში იყოს პირი, აი თქვა იანუკოვიჩი ან ვიღაცა და იანუკოვიჩი მაქიდან დაიწყოს უკრაინელების მიმართ ბრძოლა. აი რა რეაქცია ექნება? მე როგორ ფიქრობ, აი საგარეო უწყება რამდენად უნდა იმუშაოს ის, რომ ჩვენ სააკაშვილი მართლა გადმოგვეცეს, იმიტომ რომ ეს კაცი არისვენებს, არასვენებს გამჩენი ამადამი. არა, რა თქმა უნდა, სააკაშვილი ჯერ კიდევ ახალგაზრდა და ძალიან ბევრ იმას ვრედ, ძალიან ბევრ ცუდ რაღაცებს მოუტანს ჩვენს ქვეყანას. ამიტომ თუ არ იქნა ის შესაბამისი წესი დაშლილი, წარმოიდგინეთ სააკაშვილი თქვათ არის ახლა საქართველოს მოქალაქე არ არის და სხვა ქვეყნის მოქალაქე სააკაშვილი არ იყოს, მაღალ შენკოს ოჯახი, ესე იგი ვასიკო ოდიშვილი მაღალ შენკოა ვიღაცა სადღაც სხვა ქვეყანაში და საქართველოში გვიწყებს სახელმწიფო გადატრიალებას სხვა ქვეყნის მოქალაქე. ეგ როგორ შეიძლება კაცო ასეთი რაღაცა? ამიტომ არის ზუსტად ჯერ საერთაშორისო სამართლის ნორმებია ასამუშავებელი, შემდეგ და მეორე დღეს ხო რეალურად საქართველოს მოქალაქეც არის სააკაშვილი. ლუკიანის ეს ამოსთა ერთის მხრივ კარგია, რომ მართლა დაფიქსირდება, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე აკეთებს ამას, და მეორე მხრივ ცუდი არის და უფრო მეტად ცუდი არის, იმიტომ რომ სააკაშვილის შემთხვევაში მართლა უნდა დაასვა საკითხი დღევანდელმა საგარეო საქმეთა მიმართულებამ, პრემიერ-მინისტრს უყოლამ, რომ გადმოცემული იქნეს. და მესამე და მთავარი, როგორც ბატონმა გელაძემ განაცხადა ახლა ჩართვაში, ვინც იყო ჩვენთან, განაცხადა, არსებობს ამის მაგალითები საქართველოს და საქართველოს გარებსაც, სტალინის დროსაც იყო და ძალიან მარა ნუ ხა უნდა მოიპარო, არ გადმოგვცეს ამ უკრაინელებმა. აი ხა რამდენი ნოტა გაკეთა, ხო? ეგ კი არა ცხვირწინ, აგერ აზერბაიჯანმა გვიფრიალა, მე როიძახიან ჩვენი მეგობარი აზერბაიჯანავ, აზერბაიჯანიო. ეხა აზერბაიჯანის ოპოზიციის ლიდერი, რომელიც თქვა ჩამოგდებას აპირებს ალიევის, რო იყოს დღეს ჩამოვიდე საკა თბილისში და ალიევის მიდა ამაზე როგორ რეაქცია ექნება? და მე ვფიქრობ, რომ ცოტა არ იყოს, ეხა ბევრი რამე არ ითქმევა, მაგრამ ბევრი რამის კომენტირება შეიძლება, იმიტომ რომ იგივე ჩვენგან ეხა გასაგებია, რომ იქ უკრაინაში სიტუაციას აკონტროლებს ის დასავლური ძალები, რომლებსაც არ აქვთ კეთილგანწყობა აი ამ პროცესების მიმართ, მაგრამ აზერბაიჯანელებს მაინც რა დაემართათ, როდესაც ცხვირწი გვიფრიალებენ ამ წითელ ხმას, რა ქვია, დროშას რა, სააკაშვილის სახით. ეხლა შეიძლება ესეთი რამე, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ აზერბაიჯანელებსაც უნდა გადმოეცა ჩვენთვის, როდესაც იქ ხო ბაქოში იყო ჩანს, იმიტომ რომ ეს არ იყო კეთილ მეზობრული ნაბიჯი ჩვენს მიმართ. სტამბოლის აეროპორტში ყოველ კვირა დადის და ყოველ ეხლა რა შეიძლება ამ ხალხს დავით აღმაშენებელს ნამდვილად არ უდოდა სარებზე ჩამოცმა იმ მოღალატეების და კაცმა ქვეყანა გააერთიანა და გალობაი სინანულის აი დაწერა, რომ მაინც ინანიებდა იმას, რომ აი ეს მოღალატე ქართველები ჩამოკიდა. ეხლა მე სარებზე ჩამოკიდებას ნამდვილად არ ვითხოვ აი ამ ხალხის, მაგრამ არც ერთი ის პირი, რომელიც სურს, რომ საქართველოში კლავას გამაუპატიურებლები და მეწოცხები დაბრუნდნენ, არ არიან დასანდობები. იმუნიტეტი არ არის არც არასამთავრობო ორგანიზაციის რაღაცა ლიდერობა და არც რაღაცა ჟურნალისტის ფარქვეშ ყოფნა. დღეს კარგად ხედავ ჩვენ, რომ ყველაფრის ლუსტრაცია ხდება. არ აკავ ჩვენ ის ხალხი, რომ როდესაც იწოდებიან რაღაცა უფლებადამცველება და არასამთავრობოებად, ეს არის სირცხვილი, რომ გამოდის საია, რომელსაც პრეტენზია აქვს ჯერ 9 წელი რომ ღრმა ძილით ეძინა და ამბობს, რომ იცით რა, ეს მტკიცებულებად არ გამოდგება. რა მტკიცებულებად არ გამოდგება? თქვენდაროცულებო, კაცი გამოდის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კანონმდებლობით, ესე იგი ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა კონვენციის 10 მუხლი, საქართველოს კონსტიტუციის 24 მუხლის მეოთხე ნაწილში ჩაიხედეთ კარგად, სადაც წერია, რომ მტკიცებულებად შეიძლება დაერთოს ის განცხადებები, რომელიც მიმართულია ქვეყნის წინააღმდეგ. ამიტომ პროკურატურა, როგორც კი მიიღებს იმ მასალას უკრაინიდან, მტკიცებულების სახით შეუძლია დართვა. და რომც არ დაურთოს ის მტკიცებულება, მტკიცებულება არის მოწმის სახით დაკითხვა, რომელშიც დაფიქსირდება პოზიცია, რომ ჩვენ ვაპირებდით მართლა ამას და ამას. და ერთი რამ აინტერესებს, იცი, რატო მაშინ ხმას არიღებდით ირაკლი ბათიაშვილი ინტელექტუალური მხარდაჭერის გამო, რომ პასუხისგება შემისცეს? კაცმა უთხრა იმას, სპეციალ ბიჭებო გამაგდითო და აი ამ ერთი სიტყვის გამო, ბიჭებო გამაგდითო, მისცეს პასუხისგებაში. და კაცმა გვარამია, როდესაც მიიღო ინსტრუქცია
რომ ესე იგი ესე და ესე გააკეთოთ, კიო ამასო ჩვენ დავალაგებთ და ხვალ დილითო დავილაპ. ანუ თანხმობა განაცხადეთ. ისე სიმართლე გიცხად, ბატონი იძიგა გვარამიას აწყობს ალბათ. დაჭერა, იმიტომ რომ გვარამიას მოკლას და მასზე მეორე გმირის იმას აპირებდნენ და ამიტომ შეიძლება გვარამიას დიდი სიხარული წავიდეს ციხეში. იცი ისა ის კარვების კომენდანტი ბატონი ეს ზალიშვილი კარვების კომენდანტი რომელიც არის. ერთი მაინტერესებს, აი გვარამიას დაჭერის შემთხვევაში ისიც გააგზელებს იმ სახელმწიფო გადატრიალებისკენ ნაბიჯების გადადგმას. ამათ რაგონიათ იცი, ქვეყანაში არის 2003 წელი, მაშინ მართლა იყო მუხტი შევარდაძის მიმართ. და გონიათ, რომ ეს პროცესები შეიძლება განვითარდეს. სურო პარტია არ დარჩეს ქვეყანაში და ერთი პარტია იყოს დაცული მოძრაობა, ხალხი მას არ გაყვება არავითარ შემთხვევაში. მეცოცხეების და გამაოპატიურებლების ადგილი არ არის. და მე ერთრამეს ვიტყვი, დღეს ვინც დღეს კიდე ვინმე აი ამ ძალას ხარს უჭერს, ამ ადამიანს მართლა პრობლემები აქვს ფსიქიკასთან. იმიტომ რომ როგორ შეიძლება, შეიძლება ეს თავრობა არ მოგწონდეს. კი ბატონო, არ მოგწონს ეს თავრობა, მაგრამ ნაციონალების გვერდზე დგომა ეს უკვე დანაშაულია. იმიტომ რომ შენ როდესაც დგები იმ ძალის გვერდზე, რომელიც ხალხს აოპატიურებდა და ფაშისტები იყვნენ და შენ დგები აი იმ ძალის გვერდზე, რომელიც აგერ კიდე სახელმწიფო გადატრიალებას აპირებდა, ეს ამას მეტი რა ახსნა უნდა მოუწოდოს. სწორედ შეფასება არ მოხდა შესაბამისი გუშინ ჩვენ პრეზიდენტად მეც დაუსიკითხვა ამასთან სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით და სწორედაც რა უნდა გაკეთდეს რა მამაცხოვნებულო ქვეყნის პრეზიდენტი ხარ და სიტყვით მაინც გამოდიდა რაღაც გამოცდებში მაინც ახსენე შესაბამის ტრიბუნები გაქვს უფრო მაღალი ეშელონებში და თქვი რომ სამართლიანობის აღდგენას რეჟიმის შეფასება აუცილებელია რომ შემდეგ მართლა მართლებრივი გზები მოიძებნოს იმისთვის რომ აუხდეს ასე არ უნდა თვითონ იმიტომ არის ზუსტად ორმაგი სტანდარტი თქვენი კითხვაც მაგი იყო პრეზიდენტთან სწორედ ეგ არის არ გამოდის არ სამართლიანობის აღდგენა ერთხელაც არ წამოცდენია და თან ამავდროულად როგორ დავიჯერო ნაციონალიზმას არ უჭერს ხარს როცა ერთხელაც არ გამოდის ხარ სახელმწიფო მოვალეა კანონის თანახმად მოუსმინოს ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებათა კანონის თანახმად მოგისმენთ კიდევაც დაგიჭერთ კიდევაც და გაგიშვებთ კიდევაც ციხეში, იმიტომ რომ თქვენ რო ციხეში არ გაგიშვათ და თქვენ რო არ გაგასამართლოთ, ხვალ მართლა დაამხობთ ამ ხელისუფლებას. და თურმე მოსმენა შესაძლებელია კანონის თანახმად. და ერთხელ ჩვენ ვიწუნიეთ ის, რომ აი ესეთმა ლოიალობამ და ესეთმა იმან განცხადებებმა, რომ თქვენ იარაღი გვესროლეთ და ჩვენ ყვავილებს გესვრითო, ჩვენ მიგვიყვანა სახელმწიფო გადატრიალებამდე. გვახსოვს გამსახურდიას ფრაზები, როდესაც მან თქვა, რომ ჩვენ მათ იარაღის სროლაზე ვარდები ვესროლოთ და მივიღეთ კარგი ვარდები მერე აგერ ჩვენ წლების განმავლობაში. ამიტომ დანდობა არ იქნება. დამნაშავეებს დანდობა არ ექნება, იმიტომ რომ თქვენ ერთხელ ვერ შეიღირსიეთ მართლა ის, რომ ადამიანებმა მოხდეს საშუალება ჩამდგარიყავით ქვეყნის სამსახურში. მე თუ მკითხავ, ეგეც დანაშაული იყო, რომ მაგის საშუალება მოხდეს თქვენ. მაგრამ უკვე შანსი მეორეთ, რომ თქვენ რაღაცა ორბიტაზე დაბრუნდეთ, პოლიტიკურ ორბიტაზე, არ არსებობს და თუ თქვენ ხელისუფლება არ გააკეთებს ამას, მაშინ ხალხი გააკეთებს ამას და უფრო მკაცრად გააკეთებს ყველას მიმართ, ხელისუფლების მიმართაც და თქვენს მიმართაც, იმიტომ რომ აღარ შეიძლება ამდენი მოსმენა. მოსმენები აბსოლუტურად ყველა თუ რაიმე ხდება დღეს საქართველოში, ყველა არის მოსამართლის მიერ გაცემული განკარგულების შესაბამისად და პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის განკარგულების შესაბამისად. ამის რომ ოდნავი ეჭვიც იმისთვის, რომ ვიღაცას უკანონოდ უსმენენ, დღეს აღარ არსებობს საქართველოში. სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენ დრო მე შეგახსენებთ რომ ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება მე მისი წამყვანი ნიკო ჟავანაძე დღეს თუნდაც ყავდა ჩვენ კოალიცია უფლებადამცველის ხელმძღვანელი ბატონი მამუკა ტუსკაძე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ინფორმაციისთვის რომ 2 ნოემბერს 17 საათზე რუსთაველის თეატრში ლაზარეს ინიციატივით რეზო ამაშუკელი აი ამ ყველაფრის სრული ჩამდგმელი ჩაიმართება შეხვედრა რომელიც აი ამ მიმდინარე პროცესებს მიეწყება და მიიღებული იქნება გარკვეული კომუნიკე და შეგახსენებთ რომ ხვალ ძალიან დიდი დღე გველი ჩვენს მინდა ვთქვა რომ საგარეჯოში და მარტოში იქნება არჩევნები რომელზეც ხალხმა უნდა გამოხატოს თავისი ნება თითქოს არა მარტო პატარა არჩევნები არის მე მინდა საგარეჯოში და მარტოშიც მოუწოდო ჩვენ როგორც არასამთავრობო და სამკრებლო მისიას ვახორციელებთ მინდა ღირსეული წარმატებული ჭიდილი იყოს და ვფიქრობთ რომ ეს არა მარტო ორი ადამიანის არჩევნები არის თქვათ მარტოში და საგარეჯოში არამედ გარკვეული საინტერესო პროცესების განვითარების საფაბია ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ და იმედია რომ ყველაფერი მშვიდობიანად კარგად ჩაივლის და ჩვენ დაუბრუნდებით იმ ღირსეულ ადგილზე